ეხლა მერამდენი დაბარებაში მე პროკურატურაში ის ნახავთ ნიშნავს იმას რომ არის პოლიტიკური ძიება მაგრამ და რამენაირად და გამაჩუმონ ასე თქვა ვარ იყო აქტიური მაგრამ მას უნებლებია ვერ მიახვევე რამენაირად ისაც შეეხება საქმეს ვაძისვარმე დაბარებული ვარი დაახლოებით 2007-2008 საქმე რომელსაც ხელმძღვანელობა დაკეთ პირველად და მეორე ამონტურავად გავეჩყრა ასე ეხლა არის ალბათ ეს არის ერთ-ერთი რაღაც მოქმედება იმისი რომ რაღაცაირად ბეტონა მოახდინო შეგვაშინო და რაც უფრო ასე თქვა არ გაიკვირდეთ დეკო რაც უფრო ხელზე დაჩემდებოდა მოახლოვდება მეტყვი შეიძლება გამდახდეთ ამ სიტუაციაში.